ეს კოლექციები რაც წარმოდგენილი ამ გამოფენაზე ძალიან საინტერესოა და არა მხოლოდ თავისი შინაარსით, არამედ თავისი წარმომავლობით და ისტორიით, აი თვითონ კოლექციის ისტორიით. აი ეს გახლავთ ჩალოკიშვილის ნამუშევრები, რომლებშიც ასახულია შეიძლება გარკვეულ ციკლებად იყოს დაყოფილი ეს ნამუშევრები და ჩვენს წინაშეა ეგრეთ წოდებული საქორწინო ციკლი. ებრაულ ტრადიციაში ქორწინებას ძალიან დიდი მნიშვნელობა უკავია და საერთოდ მინდა გითხრათ, რომ ებრაელობამ საუკუნეების მანძილზე შეინარჩუნა თავიანთი რელიგია, ტრადიციები, მაგრამ დიასპორაში ცხოვრებას, რა თქმა უნდა, თან ახლავს გარკვეული ასიმილაცია. აი ეს ასიმილაცია ქართველ ებრაელებს გამოეხატა იმაში, რომ მათი ჩაცმულობა ძალიან ახლოს იყო ქართულ ტრადიციულ სამოსთან. ასევე ქართულ ებრაელებს არ გააჩნდათ განსხვავებული ენა ან დიალექტიც. ებრაული შეინარჩუნეს ძველი ებრაული ენა როგორც რელიგიური ენა, მაგრამ მეტყველებდნენ ქართულ ენაზე და უფრო მეც გეტყვით, სხვადასხვა რეგიონებში ცხოვრები ქართველი ებრაელებიც განსხვავდებოდნენ ერთმანეთისგან და მათ ახასიათებდათ ის დამახასიათებელი ეთნოგრაფიული თუ ეთნიკური ნიშნები, რაც ახლდა, რაც დამახასიათებელი იყო იმ რეგიონისთვის, საიდანაც იყვნენ, მაგალითად კობოშვილი წარმოშობით გახლდათ ახალციხელი ებრაელი და მის შემოქმედებაში ძალიან საინტერესო თარია ასახული ახალციხელ ებრაელთა ყოფა 19 საუკუნის მიწურის 20 საუკუნის დასაწყისში, მაგრამ დაიწყო ხატვა, ხატავდა მხოლოდ თავის ბავშვობის და ახალგაზრდობის მოგონებებზე დაყრდნობით. და ასევე ეს თითოეული აქ წარმოდგენილი სურათი პრაქტიკულად არის გარდა ხატვური ამ ნამუშევრებში ეს ყურადღებას თავისი შინაარსობრივი დატვირთვით, იმიტომ რომ აქ არის გადმოცემული ყოფა, ტრადიცია ებრაელი ხალხის, აი თუნდაც ეს ეთნოგრაფიული ხასიათს ატარებს და გარკვეულწილად ეს შეიძლება იყოს ისტორიულ ეთნოგრაფიული მატიანე ქართულ ებრაელთა ყოფის და ცხოვრების. აი ეს მაგალითად გახლავთ დავით გველესიანის სურათი ატარძის ხელების შერება იმით ქორწილის წინ და ეს ტრადიცია დამახასიათებელი იყო მხოლოდ ახალციხეში მცხოვრები ებრაელებისთვის, იმიტომ რომ აღმოსავლური გავლენა იყო. აი აქ წარმოდგენილია კოსტუმები, ძალიან საინტერესო, ეგრეთ წოდებული ოქროკაბა 19 საუკუნეში იმოსებოდნენ ებრაელი პატარძლები ასეთ კაბებში. ეს არის უნიფასესი კაბა, რომელიც ხელით კეთდებოდა, ოქროკაბით არის ნაკარგი და ესეც განსხვავებული ტრადიცია იყო, იმიტომ რომ იმავე პერიოდში თბილისში მცხოვრები ებრაელი პატარძლები თეთრი კაბით იმოსებოდნენ. აი ეს სურათი მაგალითად კობუშვილის ნამუშევარი აჯლა, საქორწინო ოთახი ქვია. ეს იყო ძალიან საინტერესო ტრადიცია, რომელიც მხოლოდ ახალციხელ ებრაელებისთვის იყო დამახასიათებელი. აჯლა ან აჯილაკი, აი ეს ფარდებით გაკეთებული ოთახში, პატარა ოთახი სპეციალურად გათვლილი იყო პატარძლისთვის და ასეთივე ტრადიცია არსებობდა მესხეთ ჯავახეთში. თვითონ ახალციხელები არაებრაელებსაც ჰქონდათ მსგავსი ტრადიცია აჯილაკის გაკეთება, უბრალოდ ფიცრების გაკეთდებოდა ესეთი ოთახში, პატარა ოთახი. ეს გავლენები ძალიან საინტერესოა. მაგალითად ასეთი ტრადიცია, ეს წმინდა ებრაული ტრადიცია, მეტრეველის სურათი გახლავთ, კაბალულის ცეკვა, კაბალული პატარძლის ცეკვა სანთლებით თავზე, ან კობოშვილის სურათი ზიტვის აღწერა და ალბათ მოგაგონდებათ ქეთოდაკოტეს სიუჟეტი, ხო, ეს ზიტვის აღწერა დაახლოებით ანალოგიური ხდებოდა. უბრალოდ ებრაულ ტრადიციაში რაბინი ესწრებოდა ამას ყველაფერს და აი თუ ხედავთ, აი იწერება ზითვის აღწერა ხდებოდა და ამ ზითვის ჩამოწერა. ეს გახლავთ თორის გრაგნული, სეფერ თორ, ეგრეთ წოდებული სეფერ ებრაულიდან თარგმნით ნიშნავს წიგნი. სინაგოგის მოსეს ხუთწიგნეული ძველი აღთქმა წარმოდგენილი და თორის გრაგნილი გახლავთ სეფერ
სინაგოგის ყოველწმინდათა წმინდა, ყველაზე წმინდა საგანი, ყველაზე წმინდა ატრიბუტი. წოდებული მორთულობა, სეფერთორის კაბა ტრადიციას გააჩნია, თუ ეს სეფერთორა იყო აშკენაზური, ანუ დასავლეთელი ებრაელების პირობითად დაყოფილი, იმოსებოდა ასეთ სეფერთორის კაბაში აღმოსავლური კოლობში. და მათ როგორც ესე ძვირფასი ქსოვილისგან კეთდებოდა, ოქრომკედით არის ნაკარგი სიმბოლური წარწერებით, დავითის ვარსკვლავით, მაგენ დავითი ლომები, რომლებიც არის იერუსალიმის სიმბოლო, გვირგვინი. და სეფერთორის გვირგვინი ზევიდან გვირგვინდებოდა, აი ან ასეთ რიმონიმით, ეს გახლავთ სპეციალური გვირგვინები, რიმონ ივრითიდან თარგმნოთ, ნიშ არის სიტყვა ბროწეულის მრავლობითი რიცხვი და ძალიან სიმბოლური დატვირთვა გააჩნია, იმიტომ რომ თორაში არის 613 მიცვა, მითითება და ამბობენ, რომ ბროწეულის ნაყოფში იდეალურ ვარიანტში უნდა იყოს 613 ნაყოფი, ამიტომ ძალიან სიმბოლური დატვირთვა გააჩნია. ეს გვირგვინებიც 19 საუკუნისა, ძალიან ტიპიურია, ტრადიციული გვირგვინი, ითვლება, რომ თვითონ აი ეს თორა იმდენად მაღალია, რომ მისი გამოტანა გამოქონდათ ეს სეფერთორა სინაგოგაში და როდესაც გამოქონდათ, აუცილებლად იმდენად დიდი სიხარული უნდა მოეტანათ, უნდა ეცნობა ყველასთვის, საზოგადოებას უნდა გაეგო, რომ სეფერთორა გამოაქვს, ამიტომ ეს პატარა ზარები, რომელიც კიდია, ხმაურით გამოდიოდა და თითქოს აცნობებდა ყველას აი ამ თორის გამოტანას.